Samamul Omshi Dagupul Taxsovnas, Badev Miagas Khuloshi, Tsadgilobrovi Khelisuflebis Tsarmomadgenlebma Memoriali Gurgunits Shiamtes Gaimarta Ghonistiebats. Ofitsialuri Monetsamebit Meore Msoplio Omshi Khulodan 700 Mokhalke Ibrzoda. Samamul Omshi Khulos Munitsipalitetidan Mobilizebuli Iqo 700 Meti Jariskatsi. Akedan დაახლოებით 30% დაბრუნდა დაახლოებით დღეს ამ დღეს მდგომარეობით არც ერთი მათგანი არ არის ცოცხალი. Მე მინდა მივლოცო ყველას მთლიან საქართველოს მთელ მსოფლიოს 9 მაისი. დღეს ჩვენ აღნიშნავთ ფაშიზმზე გამარჯვების 71 წლის თავს, რომელიც ყოველწლიურად აღინიშნებოდა. კაცო ამ დიდ გამარჯვებაში ჩვენი რაიონის მოსახლეობამ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა.